ფოჩი კომპიუტერული ლაბორატორია გაიხსნა აღნიშნული ლაბორატორია თანამედროვე კომპიუტერებით აღიჭურვა. ლაბორატორია, რომელიც ამერიკის საელჩოსა და მშვიდობის კორპუსის ერთობლივი მხარდაჭერით გაიხსნა, დევნილ ქალბატონებზეა გათვლილი. დღეს მიმდინარეობს კომპიუტერული ლაბორატორიის პრეზენტაცია. კომპიუტერული ლაბორატორია გაიხსნა USAID-სა და მშვიდობის კორპუსის, ასევე ამერიკის საელჩოს ხელშეწყობით. გარდა ამისა, ჩვენ წარუდგენთ ადგილობრივ თვითმმართველობას და დაინტერესებულ ადამიანებს, თუ რა პროექტები მიმდინარეობს დღესდღეობით ასოციაცია დიოსკურიაში. აქვე მინდა აღნიშნო, რომ დიოსკურიას აქვს გარკვეული დიდი გამოცდილება, ბეკგრაუნდი და ასაკის დაუგროვდა. ჩვენ გავხდით 18 წლის და დღეს აღნიშნა ჩვენ მცირე იუბილეს. დღეს 25 ივნის არასამთავრობო ორგანიზაცია დიოსკურიაში ჩამოყალიბდა კომპიუტერული ლაბორატორია. პირველ რიგში მინდა მადლობა გადავუხადო არასამთავრობო ორგანიზაცია დიოსკურიას დამფუძნებელ ქალბატონ ნონა ხუხიას, რომ მოგცა შესაძლებლობა დავსწრებოდით 6-კვირიან მასტერკლასს. და თქვენი ეთერის საშუალებით ფოთელ ახალგაზრდობას მოუწოდებ, რომ მოგზადით, რათა თქვენს განივითაროთ ის უნარჩვევები, რაც ჩვენ განვითარეთ. დღეს არასამთავრობო ორგანიზაცია დიოსკურიაში გაიხსნა კომპიუტერული ცენტრი, სადაც ფოთელი მოსახლეობა შეისწავლის კომპიუტერულ უნარჩვევებს. ეს პროექტი მიმდინარეობდა ორ ფაზად. პირველ ფაზაში ბავშვებმა შეისწავლეს, როგორ გამხდარიყვნენ ტრენერები, ხოლო მეორე ფაზაში ისინი მიღებულ ცოდნას ბენეფიციარებს გაუზიარებენ და მათ კომპიუტერულ უნარჩვევებში ესწავლიან. მოხარული ვარ, რომ ქალაქში გაიხსნა ლაბორატორია კომპიუტერების შესწავლელი და ძალიან მოხარული ვარ, მე ძალიან მინდა, რომ ვისწავლო კომპიუტერი და მივესწავლები ყოველგვარ კარგ წამოწყებას. მიხარია ქალაქში რომ ეს ხდება და ახალგაზრდები რომ ასე არიან მოწადინებულები, რომ მიუწვიან ყოველივე სიკეთისაკენ, ნამდვილად დიდი მადლობა ყველას აი ამისათვის. კომპიუტერული ლაბორატორია არასამთავრობო ორგანიზაცია დიოსკურიის ოფისში, 26 მაისის ქუჩაზე მდებარეობს.